მეტრებელი 6 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ჩოგბურთის თამაში გატვა მძივებს საწყობა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ჩოგბურთის თამაში. უკვე ერთი თვეა დავდივარ ჩოგბურთზე ძალიან მომწონს. მახსოვს პირველი დღე ჩოგბურთზე რომ მივედი. ბავშვებს არ ვიცნოდი, მაგრამ მასწავლებლებს კი ვიცნობდი. ჩემი ჩოგბურთის მასწავლებელია ინგა ცინცაძე. დერკო სახლობელია და ძალიან კარგი ქალია. საყვარელი მასწავლებელია ნონა ქათამაძე. ნონა მასწავლებელი იმიტომ იყოს, ლამაზია, მშვიდია და საყვარელია. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ხატვარი. ბავშვობაში მინდოდა გამოსული ვიყავი რაპუნცელი. ეხლა მინდა რომ 9 წლის ვიყო, რომ მაღალ კლასში ვწავლობდე. მაინტერესებს მე როგორ ვიქნები და როგორ იქნება მასწავლებელი და ჩემი კლასელები. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ბებო, ბაბუ, ძმა და და. კიდე მინა მყავს 10 ძმა და 9 და. ჩემი და არის 5 წლის და ქვია ანიტა. ის არის ლამაზი, მაგრამ წვლიკვინა წუწუნა მტირალა. ძმა არის 3 წლის და ქვია გოდე. ჩემი აზრით ანიტა რო გაიზრდება, გამოვა ბარელინა. ჩემი ძმა რო გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. მამი კო არის ვაშკაცი და ხიარული და მეთამაშება. მე ვარ მამიკოს გოგო. დედი კო არის ლამაზი ბრანჭია და საყვარელი. მეც ვარ ლამაზი, მხიარული, კეთილი და არა ბოროტი. ზოგჯერ ვალაგებ სახლს და ვაკეთებ საჭმელებს. ვაცხობ ყველაზე გემრიელ პიცას. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი თავზე. მიყვარს ძალიან კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ასევე მიყვარს მოწმების კურება. ჩემი საყვარელი მულთმინია მიგრაცია. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდა სკოლას, ბავშვს გაუჩენდი ძალს. სამგზავროდ მინდა წავიდე თბილისში და საფრანგეთში. ყოვილებიდან მე ვგავარ ვარისფერ ვარდს. წინა ბავშვმა დამიტოვა შეკითხვა. რისი გაკეთება მიყვარს თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს მე ვაწყობ მძივებს. მძივების საწყობა ვისწავლე ჩემით, ვაკეთებ ყელსამბავებს და სამაჯურებს. ძალიან მოწონთ, მაგრამ ვერავის ვერ ვაჩუქებ. შემდეგ ბავშვს უტოვებ შეკითხვას. რა არის ბედნიერება? ჩემი აზრით ბედნიერება არის თბილისში წასვლა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.